ვერ ხედავთ კი გაიხედეთ რა ხო დავინახე სადღაც ციგურა დამიწებია მე ჩემი თავი არ შემიძლია მოდი გაიშტილი იცოდი გაიშტილია ბალახი მოზე თუ მე Are you ready bro? I'm okay. Do you are you ready? Yeah, I'm okay. 1 2 3
shadow. What a nice feeling. I think another two, one guy started flying. Woo. Come on.